თვალიდან თბილისში იწყება და ნელ-ნელა მთელ ქვეყანას მოიცავს ახალი საქველმოქმედო პროექტი, რომლის ფარგლებშიც ყველა სოციალურად დაუცველსა და მიუსაფარს ეწევა თოჯინების თეატრი და სახალისო წარმოდგენასაც გაუმართავს. პროექტის ავტორები გვეწვივნენ დღეს ჩვენ სტუდიაში თეატრის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი ბატონი გიორგი შალვაშვილი და პროექტის ავტორები მამუკალი პარტელიანი, ეკამ გალობლიშვილი და ბაია ასლამაზიშვილი. დილა მშვიდობის, მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ დილას ასე ადრიანა ჩვენთან ერთად იყო. მოგესალმებით. დილა მშვიდობის. ჩოლებრივი სიურპრიზი ელოდებათ მათ თვალიდან წინ. იცით, მოლაპარაკება არის დაწყებული ამ პროექტთან დაკავშირებით. ჩვენ გუშინაც ჰქონდა გამგებლებთან საუბარი, პროექტების გადაგზავნა ხდება და ისინი არიან საქმის კურსში. ჩვენ ვიწყებთ თბილისით, ანუ პირველი რაიონი იქნება სამგორის რაიონი და მოიცავს მთელ 10 თუ 9 რაიონს ქალ თბილისის და შემდეგ, რა თქმა უნდა, უკვე დაახლოებით ოქტომბრის მეორე ნახევრიდან დაიწყება ეს ქალ თბილისის საქართველოს რეგიონებში გადაინაცვლებს ეს პროექტი. და მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო ხაზგასმით აღნიშნე ერთი ფაქტი გიორგიმ, რომ რა თქმა უნდა მოკლებულია დღევანდელი ბავშვები ამ ქართულ სულს, ქართულ სულის კვეთებას იგივე ბაღებში, იგივე სკოლებში, იმიტომ რომ ქართულმა ტელესივრცემ, ინტერნეტ სივრცემ, ასე ვთქვათ, ამ რაღაც კომპიუტერებმა აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, გარდა კი, ძალიან ცუდი ფაქტია ესეც, ძალიან ცუდია. არა მხოლოდ. და პლუს ამას მინდა აღვნიშნო თიკა ერთი რამ, რომ ჩვენ ამ რამოდენიმე კვირის უკან ვიყავით პირდაპირ ეთერში თქვენს იმედის დილაზე და იქ აღვნიშნეთ, რომ ჩვენ დაწყებული გვაქვს კიდევ ერთი აქცია, ტურნე ქვეყნის მასშტაბით, ეს გახლავთ. მადლობა თქვენ, ჩვენ მოსახლეობას ვუხდით მადლობას იმ თანადგომისთვის, რაც მათ მთელი ეს წლები, ესე ვთქვათ, მხარში ედგა ჩვენს საქმიანობას და ასე შემდეგ. და არაჩვეულებრივად დაიწყო წარმატებულად ხათაშოვის 9 აგვისტოს დაიწყეთ დასავლეთ რეგიონი და ახლა ვაგრძელებთ ამას ქვემო ქართლში და გუშინ მქონდა შეხვედრა ბატონ გუბერნატორთან, რამინ ისმაილოვთან. დიდი მადლობა მინდა ბატონ რამინს გადაუხადო მხარდაჭერისთვის და მოკლედ ეს პროექტიც გრძელდება. ამას დაერთო ეს თოჯინების თეატრის პროექტიც.